მოგესალმებით. ეროვნულ გამოცდამდე ძალიან ცოტა დრო დარჩა. სულ 13 ვებინარში უნდა შევაწყვეტოთ მთელი საგამოცდო პროგრამა. ძალიან დაწურულად მოგვიწევს საუბარი ყველაფერზე. ამიტომ ნუ გაგიშვებდეთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა შეეხება ერთდროულად ორ დიდ ეპოქას, პრეისტორიულ და შუამდინარეთის ხელოვნებას. და შეგახსენოთ, რომ თქვენ შეგიძლიათ მომწეროთ შეკითხვები და შემდეგ თქვენი შეკითხვების მასზე გასაგები პასუხები გამოქვეყნდება EL.Resources ვებგვერდზე. მაშ ასენ დავწყოთ. ეს პირველ სლაიდზე ვხედავთ საკითხებს, რაც შედის პრეისტორიული ხელოვნებიდან. დაბეჭდებით, ვერავინ იტყვის ზუსტად როდის და რატომ გაჩნდა ხელოვნება, რომ მაშინ დამწერლობა არ არსებობდა. ისტორიული წერილობითი ძეგლები არ იქმნებოდა, ამიტომ მეცნიერებმა ამ ხანას პრეისტორიული უწოდეს. ისტორიკოსებმა კაცობრიობის განვითარების ეტაპები დროით ჩარჩოებში კი მოაქციეს, მაგრამ ეს თარიღები პირობითია. ახლა თქვენ ხედავთ მეორე სლაიდს, მიახლოებითი პირობითი პერიოდიზაციით ქვის ხანის ეტაპებია. პალეოლითი, პალეოს ლითოს ბერძნულად ნიშნავს ძველ ქვას, ძველი ქვის ხანა, რომელიც მოიცავს პერიოდს ძველი წელთაღრიცხვით 2,6 მილიონი წელი, 12,000 წელი. შემდეგ მოდის მეზოლითი, შუა ქვის ხანა. ძველი წელთაღრიცხვით 12,000-6,000 წლები და ნეოლითი, ახალი ქვის ხანა, ძველი წელთაღრიცხვით 7,000-4,000 წლები. პალეოლითი ქვის ხანის ყველაზე ადრეული და ხანგრძლივი პერიოდია. სწორედ ამ დროს შეიქმნა ქვის იარაღი. დაახლოებით 1,8 მილიონი წლის წინ დღევანდელი ქალაქ დმანისის მიდამოებში კავკასიის ტერიტორიაზე უძველესი ადამიანი სახლდება. ჩნდება რელიგიური წარმოდგენები. ადამიანმა დახვეწა ქვის ხელსაწყოების შექმნის ტექნოლოგია, ნადირობა. დაიწყო ნანადირების მომზადება. ყალიბდება რელიგიური რიტუალები. ჩნდება ხელოვნების პირველი ნიმუშები. ირმის რქებსა და ძვლის ფირფიტებზე ამოკვეთილი გამოსახულებები და ორნამენტები. ადამიანი ძვლისგან აკეთებს პრიმიტიულ ფლეიტებს. ჩნდება ქვაზე, ძვალზე, ეშუზე სქემატური კონტურული ნახატების თვითმფრიის პრაქტიკა. ამ სლაიდზე თქვენ ხედავთ პალეოლითურ ფლეიტას, ქლიბებს და ნეკნის ძვალს ზედამოტვიფრული ირმების გამოსახულებები. აი რა რჯიდა იმ დაუცველ ადამიანს, მას ხომ არ ქონდა ჩვენსავით მოწესრიგებული ყოფა. რატომ იყიდებდა გულზე მძივებს, რატომ თლიდა პაწაწინა ქანდაკებებს, რატომ ამაზებდა ორნამენტებით იარაღს. ამით ხომ ეს იარაღი უფრო მოხერხებული არ გახდებოდა. არა, მაგრამ მოიცალა, დაჯდა და ნახატი ამოტვიფრა. იქნებ ამით ნირთს სული შთაბერა, მაგიური ძალა მიანიჭა. ვინ იცის, ამ კითხვებზე ცალსახა პასუხი არ არსებობს. პრეისტორიულ ხელოვნებასთან დაკავშირებით მეცნიერები მხოლოდ ვარაუდებს გამოთქვამენ. პეტროგლიფი გამოქვაბულთა კედლებზე თუ ცალკეულ ქვებზე ამოტვიფრული გამოსახულებაა. ამ სლაიდზე თრიალეთის პეტროგლიფს ხედავთ. პრეისტორიული ნახატები დედამიწის თითქმის ყველა კუთხეში გვხვდება. მათი შესრულების სტილი და ტექნიკა მრავალფეროვანია. გვხვდება ამოკაწრული, კონტურული,
სილუეტური, მონოქრომული და პოლიქრომული ნახატები. Როგორც ხედავთ, ცხოველების გარდა გვხვდება ხელის ანაბეჭდებიც. პრეისტორიული მხატვრობა თავისუფალია და თამამი. გასაოცარია გამოსახულებების სიუხვე, შესრულების მანერა, დინამიკა, სიზუსტე. ეს უნიკალური ნიმუშები იმის დასტურია, რომ ხელოვნება თან სდებდა ადამიანს მისი არსებობის პირველივე ნაბიჯებიდან. საოცარია, როგორი გაწაფული თვალი და ხელი ჰქონდათ ამ დროის ადამიანებს. პირველყოფილ ადამიანს ბევრი რამ უქმნიდა საფრთხეს. ის ცდილობდა ამ ყველაფრის ახსნას, აკვირდებოდა ბუნებას. შემთხვევითი არაა, რომ მისთვის ხელოვნების მთავარი თემა ცხოველი იყო. სარჩოს ხომ ძირითადად ნადირობით მოიპოვებდა. ცხოველი მისთვის საფრთხესაც წარმოადგენდა და საკვებსაც. ცხოველზე ნადირობა და მისგან თავდაცვა ადამიანის მთავარი საზრუნავი იყო. სხვა რა უნდა დაეხატა გამოქვაბულის კედელზე, თუ არა მისი ფიქრის მთავარი საგანი. ბუჩქს ამოფარებული საათობით აკვირდებოდა მხედს, მის ნირს, ხასიათს, მოძრაობებს. მერე ნანადირებს ატყავებდა და ამასობაში ანატომიაც შემოესწავლა. ამიტომაა, რომ ქვის ხანის ნახატებში ასე დამაჯერებლადაა გადმოცემული ცხოველები, ასე ზუსტია პროპორციები, ასე დამახასიათებელია მათი მოძრაობები. კვლევრებმა დაადგინეს, რომ მოხატულ გამოქვაბულებში არავის უცხოვრია. მაშ რატომ მოხატეს კედლები? ზოგიერთი მეცნიერის აზრით, ცხოველის გამოსახვას მაგიური აქტის ძალა ჰქონდა და წარმატებულ ნადირობას უწყობდა ხელს. ადამიანი ხატავდა ცხოველს და ამით თავისი მომავალი ნადირობისთვის იღბალს იზიდავდა. მიაჩნდა, რომ ეს მას ცხოველზე გამარჯვებას მოუტანდა. ასე უკავშირდება ხელოვნება ადამიანის რწმენას. ცხოველების გამოსახულებებით და ნადირობის სცენებით შემკულ მღვიმეებში მაგიური, შამანური რიტუალები ტარდებოდა, რომ ნადირობა კარგად წარმართულიყო. შეიძლება ამ მოქმედებას თან ახლდა სალამურზე დაკვრაც და ცეკვაც. იმასაც ვარაუდობენ, რომ აქ ნადირობის სცენის გათამაშება, იმიტაცია ხდებოდა და კედელზე ანატკეჩები შუბის პირის დარტყმამ გამოიწვია. ან იქნებ ეს უბრალოდ ვარჯიშისას ხდებოდა. მონადირეები ხომ დღემდე ისვრიან მიზანში, ხელი რომ გაიწაფონ. ან სულაც იქნებ ეს ნახატები მომავალი მონადირეების, ბიჭების სასწავლო ან საგამოცდო თვალსაჩინოებაა და აქ ტარდებოდა გამოცდა შუბის ორცნაში. ან იქნებ ეს ქვის ხანის ადამიანის წარმატებული ნადირობის სატრაბახო გმირული ამბის თხრობაა. ხატვა ხომ კომუნიკაციის ერთ-ერთი ხერხია. თანდათანობით ასეთი ნახატები იხვეწებოდა და საკმაო ხნის შემდეგ დამწერლობად ჩამოყალიბდა. ამგვარად ადამიანმა ჯერ ხატვა ისწავლა, შემდეგ კი დამწერლობა შექმნა. ვინ იცის, როგორც გითხარით, პრეისტორიულ ხელოვნებასთან დაკავშირებით კითხვა მეტია ვიდრე პასუხი. ასე თუ ისე, მოხატულ გამოქვაბულებს, სადაც დღეს ტურისტები ექსკურსიებზე დადიან, პალეოლითის ხანის ადამიანისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდათ. პირველყოფილი მხატვარი ხმარობდა მისთვის ხელმისაწვდომ ბუნებრივ საღებავებს. ეს იყო თიხა, კირი, ნახშირი, სხვადასხვა მინერალები, მცენარეების ფესვები და ასე შემდეგ. მინერალურ საღებავს მხატვარი ცხოველის ცხიმსა და მცენარის წვენს უმატებდა. ნახატები ხელით, ცხოველის ბეწვისგან დამზადებული ფუნჯით და ბუმბულითაა შესრულებული. საღებავით სრულდება გამოსახულების კონტურით და ფიგურის შიგნით. ამგვარი მხატვრობის პირველივე ნიმუშის აღმოჩენამ დიდად განაცვიფრა სამყარო. საუკუნეების განმავლობაში მიაჩნდათ, რომ მსოფლიო ხელოვნების უძველესი კერებია ეგვიპტე და შუამდინარეთი. კაცობრიობამ არაფერი იცოდა საკუთარი პირველი ნაბიჯების შესახებ. და აი 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან
ერთმანეთს რამდენიმე სენსაციური აღმოჩენა მოჰყვა და თანაც სკოლის მოსწავლეების სწავლობა. 1869 წელს 9 წლის ესპანელი გოგონა მარია მამასთან მარსელინო დე საუტოლასთან ერთად თეირნობისას მღვიმეს წააწყდა. მარიას წამოძახილი მამა შეხედე აქ კამეჩებია. მირა პაპა უიეს აღმოჩენის ისეთივე ფორმულად იქცა, როგორც ძველი ბერძენი მათემატიკოსის არქიმედეს ცნობილი ევრიკა. თითქოს ეს კაცობრიობის შეძახილია, რომელმაც უძველესი წინაპრების კვალს მიაგნო. გრაფმა ალტამირას მღვიმეში აღმოჩენის შესახებ მადრიდის უნივერსიტეტის პროფესორებს შეატყობინა. ნახატების ასლებით წარუდგინა, მაგრამ მეცნიერებმა არ დაუჯერეს. ვერ წარმოედგინათ, რომ პირველ ყოფილ ადამიანებს ასე ოსტატურად შეეძლოთ ხატვა. მოგვიანებით საუტოლას სიმართლედ დადასტურდა, მაგრამ გრაფი ამას ვეღარ მოესწრო. პალეოლითის ხანის მხატვრები შესანიშნავად გადმოსცემდნენ ნადირის მასას, ფორმებს, პროპორციებს, მოძრაობებს და ხასიათს. ალტამირას გამოქვაბულის ბიზონები დახატულია თითქოს მარტივი მხატვრული ხერხებით, მაგრამ ძლიერი, ნაცადი ხელი. კაფილ კონტურულ ნახატს საღებავის დიდი ფერადოვანი ლაქები აცოცხლებს. გადმოცემულია ცხოველის არამარტო სილუეტი, არამედ მისი მოცულობა, დაკუნთული, ძლავრი, დიდი მასები. როგორც საერთო ხასიათში და მოძრაობის თავისებურებაში, ისე ყოველ დეტალში ჩანს მხატვრის დაკვირვებული თვალი, ცხოველის ბუნების, ხასიათის ზედმიწევნით ცოდნა. სასტიკი, სამკვდრო სასიცოცხლო შერკინებისთვის მოემზადა ბიზონი, მრისხანე დახარა თავი, მტერს რქები დაუმიზნა. დააკვირდით ბრიალა მრისხანე თვალს, ნემსებივით წვეტიან წამახულ რქებს, აჯაგრულ ზურგს. ის ერთავად შეიკუმშა ნახტომისთვის ემზადება, რომ თავი გადაირჩინოს და რძით სავსე ცური შვილს მიუტანოს. თითქოს წამიც და პოტენციური ენერგია კინეტიკურში გადაიზრდება. ბიზონი ადგილს მოწყდება და მძლავრ ნახტომს გააკეთებს. ამის შემხედვარეს სუნთქვა გეკვრის. ერთი მოცემული მომენტის სიმძაფრის გამო და მეორე იმის მოლოდინშიც, რაც ამ წამს უნდა მოხვდეს. ეს ცხოველებზე საათობით დაკვირვებია. ნახეთ რა მარტივად და არტისტულად გადმოგვცემს მხატვარი ჩლიქებს, ფეხისგან ოდნავი დაცილებით და როგორ ზუსტად აქვს დაჭერილი წვრილ ფეხებთან მძიმე სხეულის დაპირისპირება. როგორი თამამი ოსტატური ხაზით შემოწერს ცხოველის პლასტიკურ კონტურს. აგურისფერი ლაქებით არის დამუშავებული ძლავრი მონუმენტური ფორმა. ალტამირას მღვიმე 300 მეტრამდე სიგრძისაა. მისი კედლები პოლიქრომული, ანუ სხვადასხვა ფერით შესრულებული გამოსახულებებითაა მოფენილი. ნახატები სამ ფერშია: ოხრა, ხის ნახშირი და რკინის ოქსიდის ჟანრი. ბიზონები გადმოცემულია რთულ დინამიკურ მოძრაობებში, ბუნებრივ პოზებში. გეგონება ყველა გამოსახულება ნატურიდანაა შესრულებული, იმდენად ოსტატურია ნახატი, იმდენად ზუსტად არის დაჭერილი ცხოველის მოძრაობა. კვლევრები თვლიან, რომ ერთადერთი, რაც გამოქვაბულის მხატვრობაში არ ჩანს, ეს არის კომპოზიციის აგების უნარი, ამბის გაბმული თხრობა, ნახატების ერთმანეთთან შინაარსით დაკავშირება. დააკვირდით, როგორ ქაოსურად არიან მიმობნეული ბიზონები ალტამირას ჭერზე. ზოგი სულაც თავდაყირაა. მხატვარი მათ იქ ხატავს, სადაც ადგილს იპოვნის. ზოგჯერ ზემოდან გადააწერს ხოლმე ძველ ნახატს. რადგან ალტამირას ბიზონები ჭერს ამშვენებენ, ხელოვნების ისტორიკოსებმა ამ მღვიმეს პალეოლითური სიქსტეს კაპელა უწოდეს. აღორძინების ხანაში მიქელანჯელოს მიერ ვატიკანში მოხატული კაპელას ჭერის გამო. დააკვირდით ამ ტახის გამოსახულებას. მხატვარი თანამიმდევრულად გვიჩვენებს მოძრაობის სტადიებს, ფაზებს. საოცრება, როგორ მიაგნო ქვის ხანის ადამიანმა ანიმაციურ ხერხს და მოძრაობის ილუზია შექმნა.
ასეთივე ხერხს მიმართავს მე-20 საუკუნის იტალიელი ფუტურისტი ჯაკომო ბალა, როდესაც მოძრაობის დინამიკის ჩვენება უნდა. პრეისტორიული მხატვრობის ხიბლი ის უშუალობაა, რომლის მიღწევასაც ასეთ ცდილობდნენ მე-20 საუკუნის მხატვრები. სწორედ ამან მოხიბლა პაბლო პიკასო, საგნის ან მოვლენის არსის მოკლედ და სხარტად გადმოცემა. ამიტომაც უთქვამს, ალტამირას შემდგომ რაც შექმნილა, ყველაფერი დაკნინებაო. პიკასოს თაობის ხელოვანებისთვის რეალისტური ხერხები უკვე ათვისებული განვლილი ეტაპი იყო. ისინი ახლებურ მხატვრულ გზებს ეძებდნენ და აღმოჩნდა, რომ ეს გზები უკვე დიდი ხნის წინაა მიგნებული, უბრალოდ დროსა და სივრცეში ღრმად მიმალული, მათგან 1000 წლეულები და მიწის სქელი საფარი გვაშორებდა. პაბლო პიკასო განსაკუთრებით ააღელვა მშობლიურ ესპანეთში აღმოჩენილმა პრეისტორიულმა მხატვრობამ. ალტამირას შთაგონებით მან შექმნა ნახატების სერია, რომელშიც ფორმის განზოგადების, გამარტივების, არსებითამდე, ფორმულამდე დაყვანის გზებს ეძებდა. მინიმალური საშუალებებით მაქსიმალური ეფექტის მიღწევის გზებს. 1940 წელს საფრანგეთში სკოლის მოსწავლეები ტყეში სეირნობისას პალეოლითურ მღვიმეს წააწყდნენ. ლასკო შეიძლება მუზეუმს შევადაროთ. ეს არის კომპლექსური გამოქვაბული უამრავი დარბაზით და დერეფნით. მღვიმის კედლებზე 2000 ფიგურაა დახატული. ყველა დარბაზს თავისი სახელი აქვს. ხარების დარბაზი, გრავიურების პალატა, მკვდარი კაცის მღვიმე, პასაჟი და სხვა. ამ სლაიდზე ხედავთ ირმების სილუეტურ გამოსახულებებს. ქვედა ირემს კონტურიც ემატება. ამის წყალობით ფიგურა უფრო გამოკვეთილად აღიქმება. ლასკოს აი ამ სლაიდზე ხარის კონტურული ნახატია. ეს კაცი ჩემი ბიძაშვილი არ გეგონოთ რესტავრატორია, ნახატს აღადგენს. ამ ფოტოთი უბრალოდ აი ამ ხარის ნახატის ზომა მინდოდა მეჩვენებინა. გამოსახულებები სრულდებოდა სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა მასშტაბით და სხვადასხვა ხერხით. სილუეტურად, კონტურულად და პოლიქრომულად. ხელის ერთი მოსმით შავი კონტურით გადმოგვცემს მხატვარი გარეული ცხენის ჭენების დინამიკას. როგორ ზუსტადაა დაჭერილი გრაციოზული პლასტიკა. ნახეთ ოქრათი შეფერილობა მუცელთან წყდება, თითქოს მხატვარი მუცლის უბალნო ფაქტურას ითვალისწინებს. დააკვირდით დაჭრილ მონადირეს. ალბათ ბიზონმა ურქინა და კაცი პირქვე წერს. მანამდე მოუსწრია და ბიზონისთვის შუბი გაუყრია. შეხედეთ, ბიზონი უკან იხედება და საწყვეტ უყურებს თავის გაფაწყულ მუცელს. იქვე ჩიტიც მოჩანს, გრძელ ფეხზე დახტის. აქეთ არც იხედება, თითქოს ეს მას არ ეხება. აქ მთელი დრამაა ნაამბობი, 3 პერსონაჟით. შეიძლება ეს ამბავი დამწყები მონადირეებისთვის დახატეს, ჭკუის სასწავლებლად. ასეც ხდება ხოლმე. ასეა თუ ისე, ეს სცენა ორი რამის გამოა საინტერესო. პირველი, ეს ლასკოში ადამიანის ერთადერთი გამოსახულებაა და მეორე, ის ეჭუქვეშ აყენებს მეცნიერთა მოსაზრებას, რომ პრეისტორიულ მხატვრებს გამოსახულებების ერთ ამბად დაკავშირება არ შეეძლოთ. თუმცა გამონაკლისი ხომ თითქმის ყველა წესს აქვს. ტასილი ნაჟერი. უდიდესი რეზონანსი ჰქონდა საჰარას უდაბნოში, ალჟირში, ტასილის მთიან პლატოზე, მე-20 საუკუნის 50-იან წლებში მოხატული გამოქვაბულების კომპლექსის აღმოჩენას. ფრანგი მეცნიერის ანრი ლოტის ხელმძღვანელობით გამართული ექსპედიცია ურთულეს პირობებში მუშაობდა. დედამიწის ერთ-ერთი უდიდესი უდაბნოს შუაგულში. აქ მათ მიაკვლიეს პრეისტორიული ხელოვნების კოლოსალურ მუზეუმს. ტასილის კლდოვან ლაბირინთებში აღმოჩნდა ასობით მღვიმე, ადამიანების და ცხოველების უთვალავი გამოსახულები. საზოგადოების თვალწინ ახალი ქვის ხანის, ნეოლითის წარმომადგენელთა შემოქმედების აქამდე უცნობი ნიმუშები გადაიშალა.
ასილი ნაჟერის კლდის მხატვრობაში ჩანს 1000 წლეულების მანძილზე ხელოვნების უწყვეტი განვითარების გზა, საჰარის უძველესი მოსახლეობის ცხოვრება და საქმიანობა. ასილის მხატვრობა ძირითადად მრავალფიგურიანი სცენებისგან შედგება. გაძლიერდა ინტერესი ადამიანების გამოსახვისადმი, თანაც კონკრეტული საქმიანობის პროცესში. აი, აქ კი ვეღარავინ დასწამებს მხატვრებს გამოსახულებების ერთმანეთთან დაკავშირება, ამბის თხრობა არ შეეძლოთო. ხალხი შინაურ საქონელს მწყემსავდა, ნადირობდა, მოსავალს იღებდა, მაგიურ რიტუალებს ატარებდა. მათი აქტიური ერთობლივი საქმიანობა მრავალფეროვანი ბუნებრივი პოზებით და ცოცხალი მოძრაობებით არის გადმოცემული. იქვე დასეირნობენ სპილო, მარტორქა, ჟირაფი, ჰიპოპოტამი, ნიანგი, ანტილოპა, კამეჩი, სირაქლემა, გარეული ხარები და სხვა. აი, ბორბლებიანი ეტლი ცოტა გვიანდელ ნახატებში ჩნდება. ცხენისა და ძაღლის გამოსახულებებიც შედარებით გვიანდელია. და კიდევ უფრო გვიანია აქლემების გამოსახულებები. ასილის მხატვრობა მოწმობს, რომ საჰარის ამ უსიცოცხლო უდაბნოში ოდესღაც განსხვავებული პანორამა იშლებოდა. ნაყოფიერი სავანა, საძოვრებიანი პეიზაჟებით, ტბებით და მდინარეებით. არა, ბუნების ხედებს აქ ვერ შეხვდებით, მაგრამ ცხოველების გამოსახულებებით ხვდებით, რომ მათთვის საკვებს სასმელი უხვად მოიპოვებოდა. ნახატების დათარიღება გვიჩვენებს, რომ ადამიანები ამ ადგილებში ძველი წელთაღრიცხვით მე-7,000 წლეულიდან ახალი წელთაღრიცხვით მე-7 საუკუნის ჩათვლით სახლობდნენ. შესაბამისად, მღვიმეების მხატვრობა ჩრდილოეთ აფრიკის ისტორიის მთელი მატიანეა. ხატავდნენ თითებით, ფუნჯებით, ზოგჯერ ბუმბულით, ხატავდნენ ცხოველის ცხიმში შეზელილი მინერალური პიგმენტებით. ხატავდნენ ქვიშაქვის ზედაპირზე, რომელიც ქაღალდივით იწვევს საღებავს. ნახატი ხან კონტურულია, ხან სილუეტური, ხან დეტალებით გამდიდრებული, მაგრამ ყოველთვის ძალიან მოქნილი, მეტყველი და დინამიური. ასილის მხატვრობაზე დაკვირვებით შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ამ დროს ადამიანები მეტნაკლებად მოერგნენ გარემოს, მოიშინაურეს ცხოველები, მონადირეები შემუშავებული სცენარით ნადირობენ, აცვეთ ტანსაცმელი, უკეთიათ თავსაბურავი, სხეულებზე სვირინგებს იხატავენ. აქვთ ჩამოყალიბებული მაგიური რიტუალები. აქ საზოგადოება განვითარების ახალ საფეხურზეა გადასული და ეს ყველაფერი უზარმაზარ ფართობზეა ნაამბობი. ასილის ნაკრძალი ერთ-ერთი ყველაზე დიდია მსოფლიოს ღია ცის ქვეშ მუზეუმებს შორის. მას 72,000 კვადრატული კილომეტრი უკავია. დადგა ქვის ხანის ქანდაკების ჯერიც. სხვადასხვა ადგილას აღმოჩენილ მცირე ზომის ქვის, ძვლის, ეშვის და თიხის მინიატურულ ფიგურებში უცნაურადაა შერწყმული ფორმების პირობითი და რეალისტური გადმოცემა. გარკვევით იგრძნობა ქალური ფორმები, მაგრამ ეს მხოლოდ მთავარი არსებითი ფორმებია დეტალიზაციის გარეშე. ამით ქანდაკებები თავისი ხასიათით მონუმენტურ იერს იძენენ. ისინი სიმბოლოს რანგშია აყვანილი ყოველგვარი კონკრეტიკის გარეშე. ეს ფიგურები გამოხატავდა სიცოცხლის ან ნაყოფიერების იდეას. მარჯვენა კიდეში თქვენ ხედავთ ავსტრიაში, ვილენდორფში აღმოჩენილ კირქვისგან გამოთლილ და მოწითალო ოქრათი დაფერილ, ეგრეთ წოდებულ ვილენდორფის ვენერას. მსგავსი ქანდაკებები მსოფლიოს ბევრ კუთხეში აღმოჩენილი. სულ რაღაც 150-მდე ფიგურაა ნაპოვნი და ყველა მათგანში ხაზგასმულია ქალის ნაყოფიერების იდეა. ვილენდორფის ვენერა ზედა პალეოლითითაა დათარიღებული. ნაყოფიერების იდეის აღსანიშნავად ხეძო და მკერდი აქცენტირებული, გაზრიადებული, უტრირებული პროპორციისა. სახე თმითაა დაფარული, უგულებელყოფილია, რითაც ხვდებით, რომ ეს არა ვინმე კონკრეტული ქალი, არამედ ქალური
საწყისის განსახიერებაა. მკერდზე უქმად დაწყობილი ხელებიც განგებაა ასეთი სუსტი მინიშნების სახით. არ აქვს მნიშვნელობა, რას აკეთებს ქალი ხელები. ხელით გასაკეთებელ საქმეს მამაკაციც მშვენივრად მოერება. სამაგიეროდ ბარაქიანადაა ხაზგასმული ის ფორმები, რომლებიც ქალს მამაკაცისგან განასხვავებს და რომლებიც მომავალი თაობის გაჩენის და გამოკვებისთვის არის აუცილებელი. თითქოს ეს ქალი რამდენიმე შვილის კი არა, მთელი კაცობრიობის დედა იყოს. ალბათ ეს იყო პრეისტორიული მოქანდაკის მიზანი. აწაწინა ფიგური სამყაროს დასაბამი გუჩვენა. მეცნიერებმა ამ ქანდაკებებს პირობითად პალეოლითის ვენერები უწოდეს. ვენერა ხომ რომაულ მითოლოგიაში სიყვარულის, სილამაზის და ნაყოფიერების ქალღმერთია. ვილენდორფის ვენერა სულ 11 სანტიმეტრია და ხელის გულზე ეტევა. გვერდით დოლნი ვესტონიცეს ვენერაა, ბოთში ჩაბრძანებული. შესაძლოა ამ ქანდაკებებს რიტუალური ან მაგიური ამულეთის, ავგაროზის დანიშნულება ჰქონოდათ. მომთაბარე ხალხისთვის ადვილი იქნებოდა მათთვის მნიშვნელოვანი მცირე ზომის მინიატურული ნაკეთობის გადატანა ახალ საცხოვრებელ ადგილზე. ჩვენ შევიტყვით, რას ხატავდნენ, კვეთდნენ, თლიდნენ და ძერწავდნენ პრეისტორიული ადამიანები. მაგრამ არანაკლებ საინტერესოა, რას აგებდნენ ისინი. ამის უძველესი მაგალითები მეგალითებია. შეცდომა არ გეგონოთ, ეს სიტყვების თამაშია. მეგალითი ძველ ბერძნულ ენაზე დიდ ქვას, მეგალითოს ნიშნავს. მეგალითური ნაგებობები დიდი ზომის, გაუთლელი, დაუმუშავებელი ქვებითაა აღმართული. მთელს მსოფლიოშია მიმოფანტული და რამდენიმე სახეობისაა. მეგალითების მაგალითებია მენჰირებიც, დოლმენებიც და კრომლეხებიც. მენჰირები ვერტიკალურად აღმართული ქვებია. ისინი ხან განცალკევები დგანან, ხან კი მწკრივად, წრეზე, ოვალურად ან პარალელურად, ხეივნად ჩარიგებული. ყველაზე მაღალი მენჰირი 20 მეტრის სიმაღლისაა. სხვები ასე 4-5 მეტრისა. წინა სლაიდზე, ამ სლაიდზე პირველი ილუსტრაცია ეს გახლავთ შანდოლანის მენჰირი საფრანგეთიდან, შუაში პენტრე იფანის დოლმენი უელსიდან, დიდი ბრიტანეთიდან და მესამე ალმენდრეშის კრომლეხია პორტუგალიიდან. მეგალითების ფუნქციასთან დაკავშირებით სხვადასხვა მოსაზრებაა გამოთქმული. ნაწილი ფიქრობს, რომ ისინი რიტუალური დანიშნულების სამსხვერპლოებია. სხვები აქ სამარხების არსებობას ვარაუდობენ. მენჰირებს ტომის სამფლობელოს ტერიტორიის სასაზღვრო ნიშნებადაც მიიჩნევენ. ზოგიერთი ჰიპოთეზის თანახმად, მენჰირიდან დაცემული ჩრდილის მიხედვით პრეისტორიული ადამიანები დროის მონაკვეთებს საზღვრავდნენ. ვერტიკალურად ქვის აღმართვის უძველესი ტრადიცია დღემდე ცოცხლობს. კაცობრიობის მთელი ისტორიის მანძილზე რაიმე მოვლენის სამახსოვროდ მენჰირების უფრო განვითარებულ ვერსიებს, ქვის სტელებს და ობელისკებს დღემდე დგამენ. ვერტიკალურად აღმართულ რამდენიმე ქვაზე ჰორიზონტალურად გადებული ქვით გადახურული ნაგებობა დოლმენია. დოლმენები თარიღდება ნეოლითის გვიანდელი პერიოდით. ბრინჯაოს ხანის აფხაზეთის მეგალითური დოლმენებიდან ყველაზე უკეთ შესწავლილია ეშერის დოლმენები. ისინი აგებულია 4-4 ვერტიკალური მასიური ბრტყელი ქვისგან და ასეთივე ქვითაა გადახურული. ცალკეული ქვების წონა 50 ტონას აღემატება. ამ სლაიდზე ეგრეთ წოდებული აზანთის დოლმენია აფხაზეთში შემორჩენილი. ძველი გადმოცემის თანახმად ამ ტერიტორიაზე არსებული ბრინჯაოს და ადრე რკინის ხანის დოლმენები ოდესღაც ჯუჯებმა მოტყუებით ააშენებინეს გოლიათებს და შიგ დაბინავდნენ. დოლმენების დანიშნულება დაბეჯითებით არ არის დადგენილი.
ვარაუდობენ, რომ ეს ტომის ბელადის საცხოვრებელი ადგილია, სამარხი, სამსხვერპლო ან მაგიური რიტუალების ჩასატარებელი ადგილი. ერთმანეთთან გეომეტრიული გეგმით ხეივნად ან წრიულად დაჯგუფებული მეჰირების ანსამბლს კრომლეხი ეწოდება. ამ სლაიდზე აფხაზეთის ქვედა ეშერას კრომლეხს ხედავთ. სტოუნჰენჯი ლონდონიდან 130 კილომეტრში მდებარეობს და მსოფლიოში შემორჩენილ კრომლეხთა შორის ის ყველაზე უკეთაა შემონახული. მეცნიერები მას სხვადასხვანაირად ათარიღებენ და ვარაუდობენ, რომ ეს წრიული კოლონა და რიტუალური სამსხვერპლო, სამარხი ან ობსერვატორიაა, ან სულაც სამივე ერთად. გარე წრის დიამეტრი 30 მეტრია. მეცნიერებმა დაზუსტებით დღემდე ვერ დაადგინეს, როგორ მოზიდეს და აღმართეს აქ მრავალტონიანი ლოდები. გარე წრის მასალა ნაცრისფერი ქვიშაქვა ამ ადგილიდან 30 კილომეტრში მოიპოვება, მაგრამ სტოუნჰენჯის შიდა ნაწილი ცისფერი ქვიშაქვის ლოდებითაა აშენებული. მათი უახლოესი ადგილმდებარეობა 200 კილომეტრშია. თუ ბრიტანელების წინაპრებს სამისოთ თუნდაც პრიმიტიული, მაგრამ ეფექტური ტექნიკური მოწყობილობები ჰქონდათ. ფაქტია, რომ ისინი აქამდე მოიტანეს და ისე დაალაგეს, რომ კრომლეხმა 1000 წლეულებს გაუძლო. შიდა წრე რამდენიმე ტრილითისგან შედგება. ტრილითი ვერტიკალურად აღმართული 2 და ზედ ჰორიზონტალურად შემოდებული 1 ქრისგან შემდგარ კონსტრუქციას ჰქვია. სტოუნჰენჯის მშენებელი გამჭრიახი ინჟინერი ყოფილა. სიმყარისთვის ტრილითებს სათამაშო კონსტრუქტორების მსგავსად ღრმულები და შვერილები აქვს გაკეთებული, რომლებიც ერთმანეთში ჯდება. როგორც თანამედროვე სათამაშო კონსტრუქტორების ნაწილებს აქვს. ერთი რამკი მეცნიერებმა დანამდვილებით დაადგინეს. წრეს ოდითგან მაგიური ძალა ენიჭებოდა. წრეში ადამიანი გარეშე მტკური ძალებისგან თავს დაცულად ვრცნობდა. და დავასრულეთ პრეისტორიული ეპოქა და გადავედით შუამდინარეთზე. ამ სლაიდზე თქვენ ხედავთ საკითხებს, რაც შუამდინარეთთან დაკავშირებით საგამოცდო პროგრამაში შედის. მათ ნელ-ნელა მივყვებით, მაგრამ ჯერ პატარა შესავალი. რა არის ცივილიზაცია? ცივილიზაცია განვითარების ის საფეხურია, როდესაც ადამიანები ველური ცხოვრებიდან ორგანიზებულ ყოფაზე გადავიდნენ. ცივილიზაცია გულისხმობს სახელმწიფო მმართველობას, დამწერლობას, რელიგიას, კულტურას, წესჩვეულებებს და ტრადიციებს. ცივილიზაციები მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში სხვადასხვა დროს ჩნდება. ყოველმა მათგანმა განვითარების თავისი გზა განვლო. ზოგიერთის არსებობა ხანმოკლე იყო, ზოგის კი გრძელი. ბევრი ძველი ცივილიზაცია გაქრა. გაქრნენ მესოპოტამიის უძველესი კულტურის შემქმნელი შუმერებიც. აი შუმერიდან შედის ურისი კურატი, გუიას ქანდაკება და პოლიტიკა, ანუ საბეჭდავები. ვინ იყვნენ შუმერები? დანამდვილებით არავინ იცის, საიდან მოვიდა და დასახლდა შუამდინარეთში ეს ხალხი. მათ შესახებ ჯერ კიდევ ცოტა რამ ვიცით. არადა დღეს ყოველდღიურად სარგებლობთ ძველი შუმერული ცივილიზაციის მიღწევები. დაახლოებით 50 საუკუნის წინ სწორედ შუმერებმა დროის საკმაოდ მოკლე მონაკვეთში შექმნეს და აჩუქეს კაცობრიობას რიგი გენიალური გამოგონებებისა. დამწერლობა, კალენდარი, ბორბალი, სამართლებრივი კანონები, პარლამენტი, გადასახადების სისტემა, მედიცინა, ლიტერატურული ნაწარმოებები, ასტრონომია, მათემატიკა, მიწათმზომელობა, სარწყავი არსების მშენებლობა, გემთმშენებლობა. შუმერებმა პირველებმა შეკრიბეს ანდაზები დააფორიზმები, დააარსეს პირველი სკოლები და ბიბლიოთეკები, შემოიღეს ფული,
გამოიგონეს ალიზის აგური, აგურის გამოსაწვავი ღუმელი, კერამიკის ამოსაყვანი დაზგა, მადნიდან ლითონის გამოდნობის ტექნოლოგია, წამლების რეცეპტები და უამრავი სხვა რამ. ამ სლაიდზე თქვენ ხედავთ შუმერული ქალაქის ურუქის გალავანს. შუამდინარული არქიტექტურა იქ ხელმისაწვდომი მასალით, ალიზი, ანუ ჩალანარევი თიხით იქმნებოდა. ამიტომ შემოგრჩა ისინი მწირი რაოდენობით და ისიც ნანგრევების სახით. შუმერულ საკულტო ნაგებობებს შორის ყველაზე უკეთ მეფე ურნამუს დროს აგებული ურის ზიქურატი შემოგრჩა. წელთაღრიცხვიდან გასაყარიდან უკან იმდენივე გადათვალეთ, რამდენიც დღევანდლამდეა და ურის ზიქურატის მშენებლობის თარიღს მიიღებთ. დიახ, ის ძველი წელთაღრიცხვით 21 საუკუნეში, ანუ მესამე ათასწლეულში აშენდა. ადიდებული ევფრატი გარშემო დაბლობს ტბორავდა. ალიზის შენობები წყლის შემოტევას ვერ უძლებდა. ტაძარი აუცილებლად ხელოვნურ შემაღლებაზე უნდა მდგარიყო. გარდა ამისა, ღვთაების სახლს სწორედაც რომ მაღალი ადგილი შეეფერებოდა. ამგვარად, ის ქალაქის ყველა კუთხიდან ჩანდა. ასე ჩამოყალიბდა შუამდინარული ზიკურატების ფორმა. ერთმანეთზე საფეხურებად დაშენებული, ტრაპეციის ფორმის ტერასების მწვერვალზე აღმართული ტაძარი. შიგნიდან ტერასები მზეზე გამომშრალი ალიზით იყო ნაშენი. მოსაპირკეთებლად კი უფრო გამძლე, ღუმელში გამომწვარი აგური გამოიყენებოდა. ზიქურატის ქვედა ტერასის ძირი შავი ბიტუმით იღებებოდა. აი, მარჯვენა სლაიდზე თქვენ ხედავთ, როგორ დაუყვება ქვედა ზოლს შავი ფერი. შუა ტერასა აგურისფრად იღებებოდა. ტაძარი კი ლაჟვარდისფრად მოჭიქული აგურებით ყოფილა მოპირკეთებული. ვარაუდობენ, რომ ეს ფერები ქვესკნელს, სკნელს და ზესკნელს განასახიერებდნენ, ანუ მიწისქვეშა, მიწიერ და ზეციურ სამყაროს. ურის ზიქურატი მთვარის ღმერთ ნანას ეძღვნებოდა. ტაძარში მხოლოდ ქურუმები დაიშვებოდნენ. ეს ქურუმები ამავდროულად ვარსკვლავთ მრიცხველებიც იყვნენ. სწორედ შუმერმა ასტრონომებმა დაყვეს წელიწადი 4 სეზონად და 12 თვედ, დრო კი 60 წუთად და წამად. ინგლისელი არქეოლოგის ლეონარდ ვულის ვარაუდით ტერასებზე ბაღები იყო გაშენებული. მორწყვისას წყალს რომ ნაშენი არ დაეზიანებინა, კედლებში სავენტილაციო ხვრელები იყო დატანებული. თავად ტაძარი არ შემოგრჩა, მაგრამ მას უთუოდ საზეიმო დიდებული იერი უნდა ჰქონოდა. ურის სამსაფეხურიანი ზიქურატის მასები სიმეტრიულად და თანამიმდევრულად მიიწევენ მაღლა. დამრეც კედლებში შეჭრილი ვერტიკალური ნიშები რიტმულად ანაწევრებენ ტერასებს. მათ გარეშე კედელი ყრუ და პირქუში იქნებოდა. ნიშების წყალობით კი შუქჩრდილის თამაში კედელს აცოცხლებს. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. ტერასებს ერთმანეთთან სიმეტრიულად განლაგებული კიბეების დიაგონალები აკავშირებს. ჰორიზონტალების, ვერტიკალების და დიაგონალების ეს თითქოს და მარტივი კომბინაცია ლოგიკურ და მწყობრ იერს ანიჭებს ნაგებობას. შუამდინარელები აქტიურად ეწეოდნენ მესაქონლეობას. ამიტომ შემთხვევითი არ არის, რომ მათ მეფეებს თავზე არა გვირგვინი, არამედ ბატკნის ბეწვის ქუდი ეხურათ. მეფე საკუთარი ხალხის უზენაესი მწყემსი იყო. ძველი წელთაღრიცხვით მესამე ათასწლეულის დასასრულის შუამდინარეთის ხელოვნებაში განსაკუთრებით მრავლადაა შემორჩენილი აქადი მეფის ბუდეას სკულპტურული პორტრეტები. დაახლოებით 27 ქანდაკებაა. ამ ქანდაკებების უმეტესობა დამზადებულია დიოდორიტის ქვისგან. ბუდეას სკულპტურულ პორტრეტებში შეინიშნება კანონიკური იერი, სტატიკურობა, პოზის შებოჭილობა, დისპროპორციულობა. ჩნდება სახასიათო პორტრეტული ნიშნების გადმოცემისკენ მისწრაფება. სქელი გადაბმული წარბები, თვალის ფართო ჭრილი,
თითქოს და შეშუპებული ქუთუთოები, გამოწეული ყრიმალები, მომრგვალებული ცხვირი, პატარა პირი და ნიკაპი შუაში ჩაღრმავებით. მოკლედ, გუდეას უცნობი ქანდაკება რომ ნახო, იცნობ. თუმცა მთლიანობაში გუდეას სახე მაინც განზოგადებულადაა გადმოცემული. ამ ქანდაკებებში მკვეთრად ჩანს შუმერო-აქადური ხელოვნებისთვის ჩვეული ქვის ბლოკის დაუნაწევრებლობის შერწყმა ნაზ მოდელირებასთან და ტანსაცმლის ნაკეცების გამოხატვის პირველ გაუბედავ მცდელობასთან. ფიგურის ქვედა ნაწილი სკამთან ერთად სლაიდზე ერთიანი ქვის ბლოკის სახით არის. რბილად არის მოდელირებული გუდეას მხრები, კერდი და ხელები. სხეულის და ტანსაცმლის ნაკეცების გადმოცემა ადასტურებს პლასტიკის განვითარებულ გრძნობას და ოსტატობას. მოდით აქადური ქანდაკების კიდევ ერთი ძეგლი ვნახოთ. ეს ნარამსინის ან ნარამსუენის ბარელიეფური სტელაა. ძველი წელთაღრიცხვით 23 საუკუნის. ნარამსინმა წერილობითი ხელშეკრულება დადო, რომლის მიხედვითაც ელამის ქვეყანას საგარეო პოლიტიკა აქადთან უნდა შეეთანხმებინა. ეს ჩვენთვის ცნობილი პირველი საერთაშორისო ხელშეკრულებაა. ნარამსინის დროს დასრულდა სარგონის მიერ დაწყებული სახელმწიფო რეფორმები და მან სამყაროს 4 მხარის მეფის ტიტული მიიღო. ნარამსინი იყო პირველი, ვინც საკუთარი თავის სიცოცხლეშივე ღვთაებად გამოაცხადა. ნარამსინის სტელა არის მოწითალო ქვიშაქვის 2 მეტრის სიმაღლის ფილა. ის მოგვითხრობს ლულუბეების ტომზე გამარჯვების შესახებ. მხატვრული ამოცანების გადაჭრის თვალსაზრისით ეს ძეგლი ნოვატორულია მანამდელ და თანადროულ შუმერულ თუ აქადურ რელიეფებთან შედარებით. ეს ინოვაცია კომპოზიციის ერთიანობაშია. საქმე ისაა, რომ შუამდინარული და ზოგადად ძველი ცივილიზაციების ხელოვნებისთვის დამახასიათებელია კომპოზიციის ჰორიზონტალური ფრიზისებური წყობა, ამბის გრძივად თხრობა. მეფე მთის ფერდობზე შეფენილ ჯარისკაცებს მიუძღვება. მწვერვალებისა და ხეების სილუეტები აქ ჯერ კიდევ პირობითადაა გადმოცემული, მაგრამ მოქანდაკე მაინც აღწევს ბუნების და ადამიანების ერთმთლიანობად ერთ კომპოზიციად შეკვრას. დიაგონალური სხივისებური კომპოზიცია მეფის ტრიუმფალურ აღმასვლასაც გადმოგვცემს და მთიანი მხარის ლანდშაფტსაც. მსგავსად ეგვიპტური სახვითი ტრადიციისა, მასშტაბი დარღვეულია, რათა აქცენტი მეფის გოლიათურ ფიგურაზე გაკეთდეს. მასშტაბების აღრევა სოციალურ იერარქიას გადმოგვცემს. მეფე დამარცხებულთა ცხედრებზე დგას. ნარამსინის მეომრები მთაზე ადიან, უბსკროლის ძირში მოჩანს დახოცილთა გვამები. რამდენიმე ფიგურა გამოსახულია ჰაერში მიწაზე დაცემის მომენტში. მტერი შიშველია. მეფის ჯარი კი კარგადაა აღჭურვილი. ნახეთ, როგორაა გადმოცემული ყელში შუბგაყრილი მეომრის ფიგურა და მეორე მეომრისა, რომელიც თან გარბის, თან უკან იხედება და მეფეს შეწყალებას თხოვს. პოზების მრავალფეროვნება და დიაგონალური განაწილება კომპოზიციას დინამიკურობას ანიჭებს. ფიგურები კანონიკურია. პოზები ისეთივე, როგორც ძველ ეგვიპტეში, სახე და ფეხები პროფილში, ბეჭები კი ანფასში. ღმერთების გამოსახულებების ნაცვლად აქ 2 ღვთაებრივი მანათობელი მზეა, რაც რელიეფს ტრიუმფალურ იერს ძენს. ძეგლის ჩანაფიქრი, გამარჯვების ტრიუმფი, ოსტატურად არის გადაწყვეტილი კომპოზიციის ზესწრაფული აგებით და თვით სტელის სამკუთხა ფორმით. კომპოზიციაში ჩნდება პეიზაჟის ელემენტები, კლდე და ხეები. გლიპტიკა ეს ქვაზე მცირე პლასტიკაა, ხო? გლიპტიკის ხელოვნება სათავეს შუამდინარეთში იღებს. ის ქვაზე ნაკვეთი საბეჭდავებია. ასეთი საბეჭდავების დანიშნულება საქმიანი მოლაპარაკებების დადასტურება იყო.
უძველესი მესოპოტამიური საბეჭდავები ქვისგანაა გამოკვეთილი და ცილინდრული ფორმის არის. ცილინდრის ფორმა ხმარების წესმა განაპირობა. ქვის ცილინდრს ზედ ინტალიო, ანუ ჩაღრმავებული, ჩაკვეთილი გამოსახულებით თიხის რბილ ფირფიტაზე გადააგორებდნენ ხოლმე. თიხაზე ზოლად იკვეთებოდა გამოსახულების რელიეფური ამობურცული ანაბეჭდი. ცილინდრები თან უნდა ეტარებინათ. ამიტომ ისინი მცირე ზომის არის და სიგრძეზე გახვეწილი, რომ შიგ თასმა გაუყარო. ადრე დინასტიურ ხანაში საბეჭდავები ერთიანადაა შევსებული გამოსახულებებით და ლურსმული ტექსტით. აქ თავისუფალ სივრცეს ვერ ნახავთ. საბეჭდავის ძირითადი არე წარწერას ეთმობა. ტექსტი საერთო სიჭრელეში იკარგება და გამოსახულებაც იკარგება ამ საერთო სიჭრელეში. ადამიანის გამოსახულებაც კუთხოვანია, სქემატური, შებოჭილი და სტატიკური. აი დინასტიის პერიოდის ხელოსნები უკვე აღარ მიისწრაფვიან საბეჭდავის მთელი სივრცის შევსებისკენ. ზედაპირის ნაწილს ცარიელს ტოვებენ. ამის გამო ფიგურები თავისუფლად იკითხება. ჩანს, რომ ხელოსნების წინაშე უკვე მხატვრული ამოცანები ხდება. ისინი უბრალოდ საქმისთვის საჭირო ნივთს კი არ აკეთებენ, არამედ მის სილამაზეზეც ზრუნავენ. აქადურ საბეჭდავებზე წარწერა უკვე კომპოზიციის დეკორატიული ნაწილი ხდება. ფიგურები კი რბილად, პლასტიკურადაა დამუშავებული. საბეჭდავების იკონოგრაფია რამდენიმე თემად შეიძლება დაიყოს. ეს არის პაექრობები, რიტუალები, მითოლოგიური სცენები და ნადიმები. დედოფალ პუაბის ცილინდრული საბეჭდავი ლეონარდ ვულის ექსპედიციამ შუმერული ქალაქ ურის გათხრებისას აღმოაჩინა. დააკვირდით, როგორ არის გამოსახული ფიგურები. თავი და ფეხები პროფილში, ტორსი ანფასში. მასშტაბით დარღვეულია. ფიგურის ზომით მაშინვე მივხვდები, ვინ რომელ სოციალურ საფეხურზე დგას. კომპოზიცია ფრიზისებურად იშლება. როგორც ჩანს, რაკურსების და მასშტაბების დარღვევა და კომპოზიციის ფრიზისებურად აგება ძველი ცივილიზაციების ხელოვნების საერთო ნიშანია. ახლა კი ასურეთში გადავინაცვლოთ. ასურეთმა უდიდეს აყვავებას აშურბანიპალის დროს, ძველი წელთაღრიცხვით მე-7 საუკუნის შუა წლებში მიაღწია. ამ დროს ასურეთმა დაიმორჩილა მთელი წინა აზია და ეგვიპტე. ეს იყო ტიპური დესპოტური სახელმწიფო, რომლის მბრძანებლის განდიდებას ემსახურებოდა ხელოვნების ყველა დარგი. ხელოვნების მთავარი დანიშნულება, მთავარი ამოცანა მეფეთა ძლევამოსილების ხოტების შესხმა იყო. ამის გამო ასურული ხელოვნება უპირატესად საერო, კარის ხელოვნებაა. თუმცა აქ რელიგიური თემაც მნიშვნელოვან როლს ასრულებდა. ასურული ხელოვნების უდიდეს მიღწევად უნდა ჩაითვალოს ქალაქმშენებლობის განვითარება. მშენებლობა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საქმედ მიიჩნეოდა და მთელ სამშენებლო საქმიანობას მეფე განაგებდა. ასურული ხელოვნების ყველა მიღწევა დიდ ქალაქებთან იყო დაკავშირებული. ესენია უძველესი ქალაქი აშური, დურ-შარუხინი, დღევანდელი ხორსაბად ერაყში და სამეფოს სატახტო ქალაქი ნინევია, თანამედროვე კულინჯიკი. ასურეთის არქიტექტურის წამყვანი ტიპი იყო სასახლე და თავდაცვითი, ანუ საფორტიფიკაციო ნაგებობები. ხშირი წყალდიდობების გამო ასურული ნაგებობები საკმაოდ მაღალ მიწაყრილებზე იგებოდა, რაც მათ განსაკუთრებულ იერს ანიჭებდა. მთავარი საშენი მასალა აქაც თიხა იყო, ალიზი. სასახლეების და ტაძრების კედლები გამოუწვავი ალიზის აგურით იგებოდა. თიხის კედლის ზედაპირი უშნო იყო და ამან მისი მოპირკეთების აუცილებლობა გამოიწვია. ასე შემუშავდა ქვის ფილებით კედლების მოპირკეთების ტრადიცია და განვითარდა ქვის რელიეფების შექმნის ოსტატობა. შემუშავდა რელიეფური კომპოზიციების თემატიკაც, ომი, ნადირობა, სასახლის ცხოვრების ყოფითი სცენები და მითები. კედლებს მიუყვებოდა გილგამეშის ლეგენდარული გმირობის ამსახველი მონუმენტური რელიეფები. სარგონ მეორეს სასახლეში რელიეფებს 6000 კვადრატული მეტრი ეკავა.
ოსტატები განსაკუთრებული გულმოდგინებით ეკიდებოდნენ იმ სცენებს, სადაც მეფე უნდა გამოესახათ. შებოჭილ კანონიკურ პოზებში მათ უნდა გადმოეცათ ძლიერი დაკუნთული სხეულები, რასაც გრაფიკულად მკაფიო სქემატური ნაჭრდებებით ახერხებდნენ. სასახლის შესასვლელები თაღებით იყო გადახურული. შესასვლელების ორივე მხარეს მრისხანე დარაჯებად აღმართულიყვნენ ფანტასტიკური არსებები. ადამიანის თავიანი, არწივის ფრთებიანი, ხარის ტანიანი, ლომის ფაფრიანი კოლოსალური ქვის ქანდაკებები, ეგრეთ წოდებული შედუ. შედუებს ასურეთის მბრძანებელთა სასახლეები ბოროტი ძალებისგან უნდა დაეცვათ. ნახეთ რა კარგად არის მორგებული ერთმანეთს სხვადასხვა არსების ნაწილები. ბრძნული სიდიადითაა აღსავს ეს სახეები, მარადიული სიმშვიდე და ძალა გამოკრთის მეწყველი თვალებიდან. ზერა უსასრულობაშია მიმართული. ცხოველთა შორის უძლიერესი ლომიც და ხარიც თავისთავად უკვე განასახიერებენ ზეადამიანურ ძალას და ამას ემატება ვეება ფრთები, ციური, არაამქვეყნიური ატრიბუტი და ბოლოს მაღალი გვირგვინით დამშვენებული გრძელთმიანი წვეროსანი მამაკაცის თავი, თაების ან მეფის მრისხანე სახე. თუმცა სარგონის სასახლის შედუები ისეთი მრისხანე არ არიან, როგორც სხვა ასურული შედუები. თითქოს იღიმიან კიდეც, მაგრამ ყველა ამ შემთხვევაში გზავნილი ცხადია. მეფეს იცავს ცხოველური ძალა, რომელსაც ადამიანის გონი მართავს. ქვის ვეებალოდებისგან გამოკვეთილი ეს ქანდაკებები რამდენიმე პარადოქსს შეიცავენ. პირველი ის, რომ შედუ ერთდროულად კიდეც დგას და კიდეც მიდის. დააკვირდით, რამდენი ფეხი აქვს? 5. ასეთი ხერხით პროფილში 7 სulis, ხოლო ანფასში მტკიცე მედიდური დგომის ილუზია მიიღწევა. თაღში შემსვლელი შედუს ჯერ სასტიკ დარაჯად ურყევად მდგომს ხედავდა. შემდეგ მოძრაობაში, დინჯის სulis დროს. ამ ფანტასტიკური არსების გვერდით ჩავლისას გასაოცარი ოპტიკური ეფექტი იქნება. ეს ხერხი დღესაც იწვევს უცნაურ ბრძნობას და მაშინ უთოდ თავზარს სცემდა სასახლის ტუნბებს. ეს ნათელი მაგალითია იმისა, თუ როგორ ცდილობდა ხელოვანი მბრძანებლის განდიდებას და ქვეშევრდომებში შიშის აღძვრას. შედუების დანიშნულებაც ხომ ეგ იყო, ისინი დარაჯებად ედგნენ მეფის სასახლეს. გრანდიოზული ზომები უკვე თავისთავად განაპირობებდა მათი ზემოქმედების ძალას. ზომები განსხვავებულია საშუალოდ 3-დან 5 მეტრამდე სიმაღლესა და სიგრძეში, ხოლო სიგანეში 1 მეტრამდე. შედუს ზოგიერთი ქანდაკების წონა 20 ტონას აღემატება. მეორე პარადოქსი. ესე იგი, პირველი იყო, რომ თან დგას და თან მიდის. მეორე, შედუ მრგვალი ქანდაკების და რელიეფის ორიგინალურ შერწყმას წარმოადგენს. პროფილში ეს არის მაღალ რელიეფში გამოკვეთილი გამოსახულება, წინიდან კი მრგვალი ქანდაკებაა. ცნობილია, რომ ქვის ეს გიგანტური ბლოკები უხეშად დამუშავებული სამტეხლოებიდან მოჰქონდათ, მათთვის განკუთვნილ ადგილზე მოათავსებდნენ და იქ უკვე საბოლოო სახეს აძლევდნენ. მესამე პარადოქსი. შედუ ერთდროულად მონუმენტურიც არის და დეკორატიულიც. სხეულის ფორმები მსხვილი, დაუნაწევრებელია. დეტალები კი პირიქით დეკორატიულად, დაწვრილმანებულადაა დამუშავებული. მონუმენტურ განზოგადებულ ფორმებს იუველირულად ჩაწიკწიკებული ორნამენტული დეტალები ამკობს. საგანგებოდაა ჩახვეული ყურულები. გეომეტრიული სიზუსტით არის გაანგარიშებული და ზოლებად არის განლაგებული გრძელი წვერის ხშირი ხუჭუჭი ტალღოვანი მასა. გრაფიკული ნახატით არის შემკული მარაოსებრად გაშლილი ფრთების ბუმბული. წვრილ სპირალებად იხვევა ლომის ფაფარი. და ბოლო, მეოთხე პარადოქსი. შეხედეთ სხეულზე კუნთები როგორ გრაფიკულად, სქემატური მშრალი ხაზებით არის მინიშნებული და უცებ აი ამ სქემატურობის გვერდით სრულად მოულოდნელად ხედავთ რბილ პლასტიკურ დამუშავებას. ნახეთ როგორ მიგვანიშნებს ოსტატი ლომის თათების სიფაფუკეს. შედუ შუამდინარეთის ხელოვნების ნამდვილი შედევრია. ეს რთული, ფანტასტიკური არსება თავისი შინაგანი ძალით შექმნილი იყო ხალხში არსებული რელიგიური წარმოდგენების ნიადაგზე და ასურელების
უძველესი მითების პერსონაჟებს ასახავდა. და აი გავემგზავრეთ ნინევიაში სტუმრად აშურბანიპალ მეორეს სასახლეში, ძველი წელთაღრიცხვით მე-7 საუკუნის. არა, გატყუებთ, ოღონდ იქ აღარაფერი დაგვხდებათ. დღეს ამ სასახლის ადგილას აღმოჩენილი ხელოვნების ნიმუშის სანახავად მოგვიწევს გამგზავრება ლონდონში და ბრიტანულ მუზეუმში ვიზიტი. ასურეთის სასახლეთა ყველაზე მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობა დარბაზების კედლების შემამკობელი ალებასტრის ფილებზე ნაკვეთი ბარელიეფებია. ისინი ერთმანეთთან შინაარსობრივად შეკრულ, მრავალმეტრიან ფრიზისებურ პანოებს ქმნიან. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ისტორიული რელიეფის განვითარება მსოფლიო ხელოვნებაში სწორედ ასურული რელიეფებით იწყება. მართალია თავისი კლასიკური სახით ისტორიული რელიეფი რომის იმპერიის ეპოქის ხელოვნებაში ჰპოვებს განვითარებას, მაგრამ დასაბამი მას აქ შუამდინარეთში ჩაეყარა. ასურული რელიეფების ბატალური სცენები ზუსტად მიგნებული მხატვრული ხერხებით და კარგად გააზრებული კომპოზიციური პრინციპებით სრულდებოდა. აქ მნიშვნელოვანია არა ისტორიული სიმართლე, არამედ მბრძანებლის სახოწობო მხატვრული სახეების შექმნა. თემატიკა უმეტესად საერო ხასიათისაა. რელიგიური სიუჟეტები შედარებით ნაკლებია. ბარელიეფების ამოცანა მეფის ხელისუფლების განდიდება, მისი წარმატების ხატოვანი თხრობაა. ეს კომპოზიციები სამეფო მატიანია, ქრონიკაა, ტრაბახით აღსავსე. მეფის განსადიდებლად ყველაზე ხშირად ბატალური სცენები გამოისახებოდა. მოიერი შეჯარები, მსუბუქი საბრძოლო ეტლების რბოლა, ალყაშემორტყმული ციხეები, დალაშქრული ქალაქებიდან ტყვეების წამოყვანა და სხვა. ფიგურები გადმოცემულია ტრადიციულად ხედვის ორი წერტილიდან, პროფილშია გამოსახული სახე და ფეხები ტორსი და თვალები კი ანფასში. აქვე გვხვდება გამოსახულებები, რომლებშიც ფიგურის დგომა ჯერ კიდევ პირობითია, გაუმართავი, არაბუნებრივი, მაგრამ ოსტატი უკვე ცდილობს ერთიანი გვერდხედი დაიცვას. აღსანიშნავია, რომ ასურეთის ხელოვნებამ შეიმუშავა ფიზიკურად განვითარებული უშიშარი ადამიანის განზოგადებული, იდეალიზებული ტიპი. მეფის მედიდური გამოსახულებები უძრაობით, უემოციო, უდრწმინველი, უშიშარი სახით წარმოდგენას გვიქმნის დესპოტ მმართველზე. ასურული რელიეფები თხრობითია და ამასთანავე საზეიმო. თხრობაში მთავარია მეფის პიროვნება. მისი ფიგურა ყოველთვის განსაკუთრებულად არის გამოყოფილი. ყოვლისშემძლე მბრძანებელი საზეიმო ტანსაცმლით არის შემოსილი. ხვეული წვერით და მხრებზე დაფენილი გრძელი თმით. მეფეს გარკვეული ატრიბუტები აქვს: ხმალი, მშვილდი, კომბალი ან რიტუალური თასი. ბატალურ სცენებთან ერთად რელიეფებზე ფართოდ იყო წარმოდგენილი სხვადასხვა ცერემონიები და გართობის სცენები. ნადირობა სამეფო კარის ცხოვრების განუყოფელი ნაწილი იყო. განსაკუთრებით ლომებზე ნადირობა. აქაც გზავნილი ცხადია. ასური მეფე ცხოველთა მეფეს ამარცხებს, თან ისევ, სხვათა შორის უწვალებლად და წარბის შეურხევლად. ეს იყო ერთი მხრივ სამეფო კარის ცხოვრების შესახებ თხრობა, მეორე მხრივ კი მეფეთა და მეომართა ძალის და ყოვლისშემძლეობის დემონსტრაცია. ნადირობის სცენებში ეს ძალიან თვალშისაცემია. ყველაზე სასტიკი შერკინების დროსაც კი ადამიანის პოზაც და გამომეტყველებაც გაყინული და უდრწმინველია. დესპოტური აღმოსავლური სამეფო მკაცრი კანონებით ზღუდავდა ასურელ ოსტატებს, მეფისა და მისი მხლებლების გამოსახვაში. მეფეების, ქურუმების და დიდებულთა სახეები მოკლებულია რაიმეგვარ გრძნობას. ისინი კერპებივით არიან გაქვავებულები, შვიდად აუღელვებლად აკეთებენ თავის საქმეს. აი ცხოველების გამოსახვა კი ოსტატების ფანტაზიას დიდ გასახანს აძლევდა. მრავალფეროვანი და რთულია ლომების მოძრაობები. თუ კი ადამიანის გამოსახულებაში სრულიად გამორიცხული იყო რაიმეგვარი გრძნობა, ცხოველებში ჩაქსოვილი იყო განცდები და ემოციები. ნადირობის სცენებში დევნილი, დაჭრილი და მომაკვდავი ცხოველები თანაგრძნობას და შეცოდებას იწვევენ.
ლომები ურთულეს, უმძაფრეს მოძრაობებში არიან გამოსახული. ძალის და უძლურების გასაოცარი კონტრასტული დაპირისპირებაა ამ ფიგურაში. დაჭრილი მხეცის ძლავრი უკანა ფეხები უკვე პარალიზებულია, მაგრამ ის კიდევ ლამობს წინა თათებზე წამოწევას. იარებიდან სისხლის ნახეთ როგორ შეჭმოხნული აქვს დრუნჩი, ხახა დაუღია და ღრიალებს. პირდაპირ ვაჟებ-შაველას არწივი მახსენდება. ეწადა ბეჭავს ადგომა, მაგრამ ვეღარა დგებოდა, ცალკითას მიწაზე მიიწრებს, გულისპირ სისხლის ცხებოდა და ასე შემდეგ. ასეთივე მაღალმხატვრული დრამატიზმით და სიმძაფრით არის გამსჭვალული ასურულ ბარელიეფებზე ლომების გამოსახულებები. ოსტატები რთულ მხატვრულ ამოცანებს უმკლავდებიან. გამოსახულებები დინამიური, დაძაბული და დრამატული ხდება. ვირტუოზულად არის გადმოცემული რბოლის დროს ცხენები. სივრცის და სიღრმის საჩვენებლად ასურელებს ფრიზისებურ კომპოზიციაში ფიგურების განაწილების თავისებური პრინციპი ჰქონდათ შემუშავებული. ახლოს მდებარეს ქვევით ნიადაგის ზოლთან გამოსახავდნენ, ხოლო სიღრმეში მდებარეს ზემოთ. აი ეს მოცემული სლაიდიც ამის დასტურია. ასურულ რელიეფებში დიდი ადგილი ეთმობოდა რიტუალურ სცენებს. ხშირია მსხვერპლის შეწირვის თემაც. პარადულ სამოსელში გამოწყობილი მეფე ფურუნთა და დიდებულთა თანხლებით სამსხვერპლოსკენ მიემართება, სადაც რელიგიური ცერემონია უნდა შესრულდეს. სამსხვერპლოს წინ დახოცილი ლომების გვამებია. მთავარი ქურუმი ან მეფე რიტუალური ჭურჭლიდან ასხამს წმინდა სითხეს. ასე წარწერების უსასრულო სტრიქონებივით მოგვითხრობენ რელიეფების გრძელი ფრიზები ასურელ ბრძანებელთა ცხოვრების შესახებ. ასურული რელიეფები ერთი თავისებურებით გამოირჩევა. გარკვეული დეტალების რბილი პლასტიკური დამუშავება თანაარსებობს სახსრების და კუნთების ხაზოვან სქემატურ მშრალ კვეთასთან. გულდასმით არის დამუშავებული სამოსი, დეკორატიულად გადმოიცემა თმა წვერი და სამკაული. ძველ ასურულ რელიეფებზე ფონი მეტწილად გლუვია, აქა-იქ მინიშნებულია პეიზაჟიც. გამოსახულია სტილიზებული მცენარეები და პირობითად არის გადმოცემული მთა ან მდინარე. ასურელ ოსტატებს შემუშავებული ჰქონდათ ცივ ტყეზე მრავალფიგურიანი გამოსახულებების გაშლის თავისებური სისტემა. თუ გავითვალისწინებთ, რომ ისინი დაბალ რელიეფში მუშაობენ, უნდა ვაღიაროთ, რომ ძალიან რთულია 4-ცხენიანი ეტლის გადმოცემა, თან ისე, რომ 4 ცხენი მაყურებლისთვის კარგად იყოს გასარჩევი. ასეთ დროს ასურელი ოსტატი გონება მახვილურ ხერხს ხმარობს. ის კვეთს ერთი ცხენის ფიგურას, გულდასმით ამუშავებს მის ზედაპირს, გადმოცემს ცხენის აღკაზმულობის ყველა დეტალს, სამკაულს, შემდეგ ცხენის სილუეტს აორმაგებს, ასამაგებს და ამრავლებს იმის და მიხედვით, თუ რამდენი ცხენის გამოსახვა უნდა. ასურულ საერო ბარელიეფებში უცვლელი რჩება ხელოვნების მთავარი ამოცანა. მეფის ძალაუფლების მარადიულობის, უძლეველობის და ურყევობის მტკიცება, მისთვის ხოტბის შესხმა. და გადავედით ბაბილონში, დღევანდელი ერაყი. ბაბილონი განთქმული ქალაქი იყო ძველი წელთაღრიცხვით მეორე 1000 წელში, განსაკუთრებით ჰამურაბის დროს, ძველი წელთაღრიცხვით 18 საუკუნეში, მაგრამ ის ფაქტობრივად ხელახლად გაშენდა ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნეში, ნაბუქოდონოსორ მეორის დროს. ნაბუქოდონოსორი ცდილობდა ნინევის და თებეს ბრწყინვალება დაეჩრდილა. სასახლის მახლობლად ღმერთ მარდუქისადმი მიძღვნილი ტაძარი იდგა და ეტემენანგის სახელით ცნობილი 7 საფეხურიანი ზიქურათი, რომელიც აღარ შემოგვჭ. განვითარების მწვერვალზე ყოფნისას ბაბილონი მსოფლიოში უდიდესი მეტროპოლია იყო. ბაბილონის ბრწყინვალების სიმბოლო იშტარის მონუმენტური კარიბჭე და საპროცესიო გზა გახლდათ. იშტარი სიყვარულის, ნაყოფიერების და ომის ქალღმერთი იყო. კარიბჭე წარმოადგენს ალი-ზაგურის უზარმაზარ თაღოვან ნაგებობას. მას აქვს თაღებით გადახურული 4 კოშკი. კარიბჭე ეგრეთ წოდებულ საპროცესიო გზას ასრულებს. ამ საკულტო ცერემონიების
ნაგებობის ძირითადი მხატვრული ღირებულება არის მისი მოპირკეთება ჭიქურით, ლაჟვარდისფრად და ფირუზისფრად მომინანქრებული მოჭიქული ფილებით. კედლებს ხარების და ფრთოსანი დრაკონების, სირუშების ბარელიეფები ამკობს. იშთარის კარიბჭე სიმეტრიის მკაცრი დაცვითაა აგებული და გაფორმებული. ნახეთ, როგორ შემოსაზღვრავს ორნამენტული ზოლი არქიტექტურულ მასებს, როგორ მიუყვება თაღს, კუთხეებს და კედლების ნაპირებს. ამის წყალობით კარიბჭის ფორმები შორიდანაც მკაფიოდ აღიქმება. დრაკონისა და ხარის ბარელიეფური გამოსახულებები თანაბარი რიტმული ინტერვალებითაა ერთმანეთისგან დაცილებული. ნარინჯისფერი დეკორი ძალიან მკაფიოდ იკვეთება ლურჯ ფონზე. ეს ხომ ერთ-ერთია ჩვენთვის უკვე ნაცნობ კონტრასტულ ფერთა წყვილთაგან. ამასთანავე ეს თითქოს სამყაროს ფერებია, სამყაროს საწყისი ფერები, ცისა და წყლის, მზისა და ქვიშის. კარიბჭის კომპოზიციისგან განსხვავებულია პროცესიის გზის მხატვრული გაფორმება. მასზე აგრესიული, ხახადაღებული ლომების რიტმული დინჯი მარშია გადმოცემული. ისინი თითქოს ღრიალით ესალმებიან ქაღმერთ იშტარს და მოწიწებით მიაბიჯებენ კარიბჭისგან. ამით ხომ ეს ლომები ადამიანების პროცესიასაც აძლევდნენ ემოციურ ტონს. აქაც ბარელიეფები კონტრასტულად აღიქმება ლაჟვარდისფერ ფონზე. ჰორიზონტალურ ღერძზე განთავსებულ მსვლელობას ყვავილების და გეომეტრიული ფიგურებისგან შედგენილი სარტყელი აჩარჩოებს. ცალკე პანოს წარმოადგენს მცენარეულ მოტივზე აგებული და ორნამენტული ჩარჩოთი გაფორმებული ეგრეთ წოდებული პალმების კედელი, რომელიც იგივე ფერთა გამით არის შესრულებული. ითვლება, რომ მასზე ბაბილონის იმდროინდელი ბაღებია ასახული. პროცესიის გზა და კარიბჭე მთავარი სარიტუალო დატვირთვის მქონე ნაგებობაა მთელი ამ რთული და რამდენიმე კილომეტრზე გაჭიმული კომპლექსის. ამიტომაც მის აგებასა და გაფორმებაზე უზარმაზარი შრომა, შემოქმედებითი ძალისხმევა და რესურსებია დახარჯული. ეს ბაბილონის სიმდიდრეს და მის როგორც იმ დროის მესოპოტამიის უძველესი ქალაქის შესაძლებლობებსაც აჩვენებს. დღეს იშტარის ტაძრის ეს მთავარი ნაგებობა ბერლინის მუზეუმის წინა აზიის არქეოლოგიის ნაწილშია დაცული. ნაბუქოდონოსორის გარდაცვალების შემდეგ ბაბილონმა დააკარგა თავისი სიძლიერე. იგი აქემენიდმა მეფემ კიროსმა დაიპყრო და ირანს შეუერთდა. ასე შეიქმნა დღევანდელი ირანის ტერიტორიაზე მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ძლევამოსილი იმპერია, რომელსაც სათავეში აქემენიდები ჩაუდგნენ. ამ დინასტიამ სპარსული მოდგმის ტომები გააერთიანა და საფუძველი ჩაუყარა მათ ბატონობას მთელს წინა აზიაში. დინასტიის დამაარსებლად ითვლება კიროს მეორე დიდი, რომელმაც დაიპყრო მიდია, ლიდია, მცირე აზიის ბერძნული პოლისები, შუა აზიის მნიშვნელოვანი ნაწილი, ბაბილონი და ასურეთის ყველა პროვინცია. აქემენიანთა იმპერიის რელიგია ზოროასტრიზმი გახდა. ისინი ახურა მაზდას კულტს ეთაყვანებოდნენ. სლაიდზე კარგად ჩანს და ბარემ აქვე გეტყვით, რომ წინა აზიის სხვა ქვეყნებთან შედარებით ძველი სპარსული არქიტექტურის განმასხვავებელი ნიშანი ქვის ცალკე მდგომი სვეტების ფართო გამოყენება იყო. ფასარგადი აქემენიდების იმპერიის პირველი დედაქალაქი იყო. მისი სახელწოდება ითარგმნება როგორც სპარსული ბაღები. ფასარგადის შუაგულში 6 საფეხურიან ბაქანზე იდგა კიროს დიდის ქვით ნაგები სწორკუთხა მავზოლეუმი. მას ორქანობა გადახურვა ჰქონდა და ფასადზე დაბალი კარი იყო გაჭრილი. შენობა მონუმენტურია და კომპაქტური. იმის გამო, რომ ზედა საფეხურები თანდათანობით იკლებს სიმაღლეში, იქმნება პერსპექტივაში შემცირების ილუზია, რის გამოც ეს ძალიან უბრალო თავდაბლური სამარხი შორიდან უფრო დიდი ჩანს, ვიდრე სინამდვილეში არის. პერსეპოლისის სახელი ბერძნული წარმომავლობისაა და სპარსთა ქალაქს ნიშნავს. ეს იყო აქემენიანთა საცერემონიო დედაქალაქი. პერსეპოლისი იმპერიის ძლევამოსილებას და დიდებულებას წარმოაჩენდა. მშენებლობა დარიოს პირველმა დაიწყო.
ქსერქსეს დროს სამუშაოები გაგრძელდა, ხოლო მას შემდეგ, რაც არტაქსერქსე პირველმა დაასრულა 100 სვეტიანი სასახლის მშენებლობა, სატახტო ქალაქი მზად იყო გამოსაყენებლად. დღეს პერსეპოლისის მხოლოდ ნანგრევებიღა შემორჩა. პერსეპოლისის არქიტექტურული კომპლექსი რამდენიმე ნაგებობისგან შედგება. ისინი ხუროთმოძღვრების შედევრებად შეიძლება ჩაითვალოს. ქსერქსეს დროს აგებულ კარიბჭეს ყველა ერის კარიბჭედ მოიხსენიებენ, რადგან ამ ჭიშკრის გავლით შედიოდა ქალაქში აქემენიდულ ბრძანებელს დამორჩილებული ყველა ქვეყნის წარმომადგენელი. ჭიშკრის გრანდიოზულობას მისი 4 სვეტიც მოწმობს. ყველა ერის ჭიშკრის ღურღლზე შედუს 2 უზარმაზარი სკულპტურაა. ცხადია, ისინი მეფეს იცავენ. ტერიტორიაზე შესული პირველად აპადანას ხედავდა. ერთ დროს მსოფლიოს ყველაზე გრანდიოზული და მაღალი სასახლე, სპარსული მონუმენტური ხუროთმოძღვრების შედევრია და განსაკუთრებული ადგილი უჭირავს პერსეპოლისის მთელ კომპლექსში. აპადანა, ანუ მისაღები დარბაზი, გამოირჩევა როგორც მასშტაბურობით, მისი ფართობი 10,000 კვადრატული მეტრია, ისევე მონუმენტურობით, დახვეწილობით და დეკორატიული გაფორმებით. სასახლის სამ მხარეს მომიჯნავე აივნის სვეტებს სხვადასხვა ფორმის კაპიტელი აგვირგვინებდა. ნაწილს ხარისთავები ჰქონდათ სხვებს ლომისა. ეს სვეტი, ეს 36 სვეტი 18,5 მეტრის სიმაღლისა იყო და ერთმანეთისგან დიდი დაცილებით იდგა. ეს კი სივრცის განცდას აძლიერებდა. ხუროთმოძღვრების ამოცანა სამეფო ცერემონიებისთვის შესაფერისი ხალვათი საზეიმო დარბაზის შექმნა იყო. პერსეპოლისის ნაგებობები სკულპტურული ბარელიეფებით იყო მოპირკეთებული. მათი შინაარსი იმპერიის ხალხთა პროცესიებია, ხარკითა და ძღვენით რომ მიემართებიან მეფისკენ. საითაც არ გაიხედავდი, ასეთ პროცესიას დაინახავდი. მოხარკეთა სიუხვეს ისეთი შთაბეჭდილება უნდა შეექმნა, თითქოს მთელი სამყარო რიგში დგას, რომ მეფეს თავისი მორჩილება დაუდასტუროს. პერსეპოლისის კომპლექსის კიდევ ერთი გრანდიოზული ნაგებობა ყველაზე დიდი დარბაზი იყო. ეს 100 სვეტიანი სეფე დარბაზია. არტაქსერქსეს მიერ აგებული. ის პერსეპოლისის კომპლექსის ყველაზე დიდი დარბაზია. 10 მწკრივად განლაგებული სვეტები აპადანას სვეტებს გავს, მაგრამ უფრო დაბალი 12 მეტრის სიმაღლისაა. კედლები აქაც ბარელიეფებით იყო დაფარული. ნახეთ, როგორ იცავს გვარდია აქემენიდების საგანძურს. კაცრი რიტმი, წვრთნა და დისციპლინა იმპერიის არმიის ძლევამოსილებას გუჩვენებს. ცხადია, ის რაც დღეს გიამბეთ და გაჩვენეთ, ამომწურავი ვერ იქნება. სამწუხაროდ დროში ვართ შეზღუდულები. ამიტომ გადახედეთ თქვენსავე სახელმძღვანელოებს. ნახეთ, რა წერია იქ პრეისტორიულ და შუამდინარულ ხელოვნებაზე. რაც შეეხება საგამოცდო ტესტებიდან ამოღებული დავალებების ნიმუშებს, ისინი ვებინარის კლასის საქაღალდეშია ატვირთული. მე კი დროებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.